სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. ბიბლია ყოველ დღე. მოგესალმებით ყველას მეგობრებო. ალავერდის ტაძარი. ყველაზე დიდებული, ვთქვათ, ნაშთი და მოწმე კახელთა ძლიერი სარწმუნოებისა და ხელოვნებისა უწინდელ დროში არის ალავერდის ტაძარი. იაკობ გოგებაშვილი. მეგობრებო, კავკასიონს გომბორის ქედსა და გარეკახეთის ზეგანს შორის მდებარე ველს, რომელსაც დღეს ალაზნის ველი ეწოდება, ვახუშტი ბატონიშვილის ცნობით ძველად თურმე, ესე იგი ალონი ერქვა. ველი ალონად წოდებული. ოდითგანვე კახეთის სამეფოს ნაწილი ყოფილა და ესე იგი კახეთის უდიდეს მდინარეს ალაზანსაც სახელი მისგან მიუღია. ალაზნის დასავლეთით არის ალავერდი, კახეთის მთის კალთის ველსაზე და დიდშენი ზღუდე პალატებიანი, ესე იგი გუმბათიანი, რომელმაც მოიგო სახელი ალონის გამო, რომელ არს ალონგვერდი წერდა ვახუშტი ბატონიშვილი. ანუ მისი აზრით სახელი ალონგვერდი დროთა განმავლობაში ალავერდად, ესე იგი ქცეულა. მეგობრებო, ალავერდი თურქულ-არაბული წარმოშობის სიტყვაა და ესე იგი ღვთისგან ნაბოძებს ნიშნავს. ღვთისგან ნაბოძებს ნიშნავს. ეს ცნება ნაყოფიერებასა და მოსავალთან იყო დაკავშირებული. ამიტომ იმ ქვეყანაში, სადაც უმთავრესად მიწად მოქმედებას, ესე იგი მისდევდნენ ხო, მათ შორის საქართველოსა და სომხეთში, ეს სახელი დღესაც, ასე ვთქვათ, ქვია რამდენიმე დასახლებულ ადგილას. მათ შორისაა კახეთში ალაზნის ველზე ხო მდებარე სოფელი სხვა მეცნიერთა ვერსიით სწორედ მან მისცა სახელი ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ქართულ მართლმადიდებულ ცენტრს, ალავერდის სამონასტრო კომპლექსს. მე-6 საუკუნეში წმინდა იოანე ზედაზნელის კურთხევით ერთ-ერთ ასურელი მამა იოსები კახეთის სხვადასხვა კუთხეში ქადაგებდა. ბოლოს იგი სოფელ ალავერდის ახლოს დაემკვიდრა. ერთხელ თურმე წმინდა მამა სანადიროდ გამოსულ კახელ თავას შეხვდა და ღვთის სიტყვა უქადაგა. ქრისტეს ჯუს ნაზიარები დიდებულის დახმარებით მამა იოსებს წმინდა გიორგის სახელზე პატარა ეკლესია აუშენებია. წმინდა მამასთან სიახლოვეს სურვილით აქ ბევრი მორწმუნე დასახლებულა და ესე იგი როცა ამბა იოსებ ალავერდელი გარდაიცვალა, მოწაფეებმა იგი მის მიერვე აშენებულ ტაძარში დაკრძალეს. დროთა განმავლობაში აქ მნიშვნელოვანი სამონასტრო ცენტრი ჩამოყალიბდა. მეგობრებო, მე-10 საუკუნეში დაწყებულ ქართულ სამთავროთა გაერთიანების ძირითადი ღერძი მართლმადიდებლობა იყო. ამ დროს საქართველოს სხვადასხვა კუთხეში თითქმის ერთდროულად დაიწყო დიდი საკათედრო ტაძრების მშენებლობა. მე-11 საუკუნეების მიჯნაზე 50 წლის განმავლობაში აიგო ბედიის ტაძარი აფხაზეთში, ბაგრატის ტაძარი ქუთაისში, სვეტიცხოველი მცხეთაში, ოშკი ტაო-კლარჯეთში და ალავერდის ახალი დიდი ტაძარი კახეთში. ალავერდის ახალი საკათედრო ტაძარი იოსებ ალავერდელის პატარა ეკლესიის ადგილას კვირიკე კახთა მეფეს მე-11 საუკუნის დასაწყისში აუგია. ალავერდი იმთავითვე კახეთის მთავარ სალოცავად იქცა. ამავე პერიოდში აქ შეიქმნა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეპარქია საქართველოში. მასში შედიოდა ფშავ-ხევსურეთი, თუშეთი, მერე კაკაბეთი, ვარდისუბანი, არბუხი, ღანუხი, ჩიბინიანი, ალავერდული, ახეტელი, იყალთო, აწყვერი, თიანეთი,
კისისყევი, უტო, ველისციხე, ხო, წინანდალი. კახეთის შემოერთების შემდეგ დავით აღმაშენებელმა ალავერდის საეპისკოპოსო სრულიად საქართველოს ერთიან ეკლესიას დაუქვემდებარა. ასე ვთქვათ, ალავერდის საყმო მამულთა უმრავლესობა ტაძრის ირგვლივ მდებარეობდა, ნაწილი კი სხვადასხვა სოფლებში იყო მიმოფანტული. ალავერდელი ეპისკოპოსები მონასტრის წინაძღვრადაც ითვლებოდნენ, ხო? ანუ წინაძღვრადაც ითვლებოდნენ ეპისკოპოსები ალავერდის, ხო? და ამიტომ ამბაც, ესე იგი, წოდებასაც ატარებდა, ხო, ამბას. მე-16 საუკუნიდან ალავერდელმა ეპისკოპოსებმა მიტროპოლიტის ტიტული მიიღეს. ალავერდის ტაძარი მრავალჯერ დაზიანდა მოხდორთაგან, ანუ მისი პირველი დიდი, ესე ვთქვათ, რესტავრაცია ალექსანდრე კახთა მეფის დროს მე-15 საუკუნეში მოხდარა. ამ დროს თავიდან აეშენებინათ, ესე ვთქვათ, ჩამოქცეული გუმბათის ყელი და კედლების ნაწილები. თავდაპირველად ტაძარი უფრო დაბალი ყოფილა, ასე იგი, აღმდგენელ ხუროთმოძღვარს კი მისი ეპოქისათვის დამახასიათებელი მაღალი გუმბათი დაუშენებია, რის გამოც ალავერდის ტაძარი ყველაზე მაღალი ნაგებობა გახდა საქართველოში. მეგობრებო, მისი სიმაღლე არის 50 მეტრი. 50 მეტრია. მეფე ალექსანდრეს ტაძრისათვის უხვად შეუწირავს ყმები და მამულები. 1616 წელს ალავერდი დაარბია შაჰაბაზ პირველმა, შაჰაბაზ მეორის მიერ ჩამოსახლებულმა თურქმანთა მომთაბარე, ესე იგი, ტომებმა კი მისი მამულები საძოვრებად გადააქციეს და 1659 წლის აჯანყების შემდეგ კახეთი თურქმანებისაგან გათავისუფლდა. მაგრამ ზიანი იმდენად დიდი იყო, რომ საეპისკოპოსო, ესე იგი, მხოლოდ საუკუნის ბოლოს აღდგა. ამის შემდეგ, მეგობრებო, ტაძარი ჯერ ლეკებმა დაარბიეს, ხოლო 1735 წლის კი თამაზ ხანმა ააოხრა. გასავად 1752 წელს მოხდა რისხვა მან და შეიძრა ქვეყანა და დაირღვა და შეიმუსრა ალავერდის ეკლესია. მიწისძვრით დაზიანებული ტაძრის აღდგენა თეიმურაზ მეუღლეს დედოფალ თამარს დაუწყია და მათ შვილს ერეკლე მეორეს დაუმთავრებია. ალავერდის ტაძრის, ვთქვათ, დღე ალავერდობა 27 სექტემბერს ჯვართამაღლების დღესასწაულზე იწყება. ეს უძველესი ტრადიცია, მეგობრებო, ესე იგი, მოსავლის აღება დაბინავებასთანაა დაკავშირებული, ხო, და ტაძრის დამაარსებლის. ესე იგი, და ტაძრის დამაარსებლის იოსებ ალავერდელის სახელზე იმართება. ალავერდობაზე ღამის თევით მოდიან ლოცველები, ესე ვთქვათ, გარეკახეთიდან, ქიზიყიდან და ესე იგი, ფშავ-ხევსურეთიდან, თუშეთიდან, ქისტეთიდან, დაღესტნიდან, ძველად დღესასწაული 3 კვირა გრძელდებოდა. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგახაროთ. ამინ. მადლობა.